ხსნა. ეძული, სანამ. მე არ მომივა დღეს. I'm proud of you. ვინაიდან მე მინდა მადლობა გადავუხადო თითეულ წელს 51 ბატალიონის. I would like to მე არ შეიძლება და ხალხი და მარიამავე დროს მინდა fulfill the ISF mission. In January of 2018, ვახტანგ. ჩვენი დიდი პატივი იყო და პრივილეგია გემუშავა ჩვენ კონს. მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ 53 ბატალიონმა ძალიან დეტალურად მათქოდა საკმაოდ დრო, რომ გაცნობოდნენ ადგილობრივ ვითარებას. 51 ბატალიონმა ყველაფერი გააკეთა, რომ მათ შემცვლელს 53 ბატალიონს მიეღო აღნიშნული ამოცანა, მიეღო აღნიშნული სექტორი თავის პასუხისგებლობაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისევე ღირსეულად განახორციელებს თავის მისიას, როგორც ეს განახორციელა 51 ბატალიონმა. მნიშვნელოვანი დღეა დღეს ბატალიონისთვის, რადგანაც ოფიციალურად ჩავიბარეთ მტკიცემ ხარდაჭერის მისია, რომელსაც შევასრულეთ ავღანურ ისლამურ რესპუბლიკაში კოალიციურ ძალებთან ერთად. მინდა მადლობა მოუხადო 51 ბატალიონს, მის მეთაურს ვიცეპოლკოვნიკ კოლვა გრიგოლიას გადაბარებისთვის. 53 ბატალიონი მტკიცე მხარდაჭერის მისიის შესასრულებლად კარგად მომზადებული ქვედანაყოფია. გადასრულის წინათრჩნების დროს ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეებმა მაღალი შეფასებები დაიმსახურეს. ისინი პროფესიონალი სამხედროები არიან. 53 ბატალიონმა როტაციის წესით 51 ბატალიონი ჩაანაცვლა. ჩვენ 51 ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეებს წარმატებებს უსურვებთ და მადლობას უხდით გაწეული სამსახურისთვის.